Salmები პატრიცემულ საზოგადოებას, ხო? ამ პატრიცემულებს დაუბრუნდებით ისე, რატო არის? გამოგდებული არა, გამოყრილი. ნუ ამას ვაშე რა მაგარი ის მახსენდება. ტივზე გავშედებული, ხო? აგერა, ერთი ტივი, მეორე ტივი, ხო? რაღაც აი მელბის, ხო? არავის არ ვაკნიებ, მაგრამ რაღაც უტინოობათა გაკეთებული, რომ კორბასას ვერ შეცვს, ანუ ერთჯერადია. თუ დაშავდა ამასობაში და დაშავებულია ერთის და მეორეს, 500 + 500, ფაქტიურად 4000 ლარი გადაყრილი არის წყალში. აი, ჩაენაცვლება ადამიანური, რომელსაც ეწოდებული შიგთავსი. ხო, მემბრანა, ხო, გათბობის სისტემაზე არის საუბარი. ესე იგი, დაშვება აქვს გათბობის სისტემის და არსებული საქვები, ხო, ფეროლის სტაციონარული ქვები გვაქვს რეზერვაციით. 10 ტონა ცხელი წყალი და მის მიღვა კიდე ცივი წყალი არის და ჩვენი დღევანდელი მმართველობა აქედან ამ საქვების გადატეხას, გარდასახვას ამასობაში პრინციპში იხილავთ. ანუ ჩვენი დღევანდელი მმართველობა იქნება ჯერ ესეთი შევსება ავტომატიურ რეჟიმში, უნდა დავადგინოთ, ხო? იქით მხარეს, ანუ სამი მიმართულება არის. ხო, სამი მიმართულება, ეგრეთ წოდებული სამი კონტური და სამ კონტურში გაყოფილი, როგორც წყალმომარაგება, ისევე გათბობის სისტემა, აი ხო, ეგრეთ წოდებული კოპლოვანური კოლექტორები არის, ეგრეთ წოდებული უკუსვლის და მიწოდების. ამ შემთხვევაში ჯერჯერობით დღეს თემადელი პროცესი უნდა დავადგინოთ, არის თუ არა გარღვევა, მაგრამ ამასობაში საფართოებლები უნდა მოიცვალოს. ვინაიდან ადამიანები ვერს დაავადეთ, ხო, არის თუ არა გარღვევა. წლევა გაიქცა ზემოთ. ამოგდებულია უბრალოდ ტერმინოლოგია არის საფართოებელი და ესე გაფართოება არ მოხდება და ამ შემთხვევაში ვერც გაიგებთ აპარებს თუ არა აი და როგორც უნდა გაიგოთ აი ესეც სავსეა ესე იგი ეს ამოსაცვლელი არის საომალოდ ეს პატრიცემულის ერთის მეორეს ეს არის ცივი წყლის მიმართულება ეს არის ცხელი წყლის მიმართულება ცხელი წყლის მიმართულებაზე ორი სექშუალური თუმბოები გვაქვს ამ შემთხვევაში აკაცორი ნასოსია ეს ამ მიზეზის პრინციპში დადგენა უკვე აუცილებელია ვინაიდან ცივი წყალი ქალაქის მიღმა როცა ქსელიდან აი ეს არის ქალაქიდან მომავალი წყალი, მაგრამ შეიძლება ისეთი სიტუაცია გახოცილდეს და მოხდეს არ ქონდეს, ამიტომ უნდა ქონდეს ნასოსები, რა თქმა უნდა, პრინციპში ორი, ვინაიდან დიდი განშტოებული სისტემა არის და ამიტომ რეზერვაციას არის აუცილებელი, ისე როგორც ცხელი წყლის აღება. ხო, ამის 21 საუკუნის ფუფუნება არა, ეს არის მინიმალური კომფორტი. ვინაიდან პრინციპში კი ბატონო, მოგვარებული არის ამასობაში. უსაფრთხოების ნორმების დაცული არის, ვინაიდან რა თქმა უნდა, ცხელი წყალია, სტაციონარული ქვებია და ამასობაში 65-70 გრადუსი 20 საათი, ვინაიდან არსებული ქვები დაბალ ტემპერატურაზე მუშაობა მის გამორიცხული არის და ამიტომაც ხარჯიანიცაა ცოტაშორის კი ბატონო. მაგიტომაც გახორციელდება ამ პრინციპში მთლიანი კომპლექსის გარდასახვა და ამაზე პრინციპში კი 100%-იანი დარწმუნებული ვარ, რომ ასეც იქნება, ხო, ჩაბარდება ისტორიას. ორივეს, ვინაიდან არ საჭიროებს, აი აქ იქნება ზუსტად, ხო, გამზადებული გვაქვს ახლა ერთის და მეორეს ორი საფართოებელი კი ბატონო, ძალიან განშტოებული დიდი სისტემა არის და ტონა, მაგიტომაც გვჭირდება 500 + 500. 1 ტონა საფართოებელი. ხო? ამ შემთხვევაში გამოყენებული კიდევ ერთი ვიზახ ეს არის ცხელი წყლის მიმართულება და მის მიღმა იგივე რეზერვაციით არის, აი მეორე იქით ვაკვირდებით, ხო, იქით იგივე მოცულობის არის ავტონიანი ცივი წყალი. პირდაპირ გაცვლით ცხელი წყალი შეგვიძლია მივიღოთ რეზერვაციის გარეშე. ვინაიდან ლოგიკა რატო არის ეს პატრიცემული მიმართულება ორივე სტაციონარული ქვები ისტორია შესაბარებელი, ვინაიდან მიღმა არის, ხო? მიღმა ნიშნავს იმას, რომ ტყინვა უნდა ჩაერთოს იმისთვის, რომ ეს 10 ტონა ცხელი წყალი მოვაზადოთ, დაიკარგოს ტემპერატურა ამასობაში, ვინაიდან რაც არ უნდა დავათვალოთ ის დაიკარგება, ვინაიდან დანაკარგები აქტუალური არის და ამასობაში ამხელა მოცულობა ტყინვა უნდა გავათვალოთ. როცა შეგვიძლია გამოვიყენოთ მოცულობა პირდაპირ დანიშნულებით ამასობაში, ხო? მაგიტომ არსებობს ბოილერი და რეზერვუარში. ამასობაში ეს რაღაცა ფიქტიური ფიქცია არის რაღაცა. ვინაიდან ამის ლოგიკა ერთი არის. ვინაიდან აი ეს პატრიცემული 1 და 2, ხო? ეს კონტური რა ქვია შეუმავალი გაცვლა ტემპერატურის რომ ის შემთხვევა არის გათვალისწინებული, რომ იქიდან პირდაპირ გაცვლით ფონსოლის გავლით მივიღოთ ცხელი წყალი. მაგრამ პირდაპირ შეგვიძლია მივიღოთ. ისმის შეკითხვა ეს დანიშნულება არის ამასობაში. საერთოდ უნდა გავთიშოთ ეს, ანუ 1 ნასოსი + 1 ნასოსი, აი ეს მოწყობილობა, ხო? უშუალოდ გამოკითხვის ზონაზე იყო ის მითება, რომ თურმე მინიცირკულაციის განხორციელებას არ ჭირდებათ ფონსოლი, რის ჭირდებათ ფონსოლი, ხო? ფიქტიური მხარე არის. რეალური მხარე ისაა, რომ კი ბატონო, მოცულობითი არის შემთხვევაში იგივე არის, რაც ბოილერი არის, არაფერი შეიცვალა, მაგრამ შერევა წყლის იგივე რეცირკულაცია არის, მეტი არაფერი და არათ მოცულით. ამ შემთხვევაში ახლა საცირკულაციო თუმბო მუშაობს, აი ეს პატრიცემული.
წარმოიდგინეთ ახორციელებს იმას, რომ გაცხელებული დილი, წყალი 60 გრადუსი რომელიც იყო, უკვე დაეცა 50 გრადუსი. და პირიქით ახორციელებს გაცვლას თმოსვლით ვინაიდან არსებული ქვაბი ხელისწყლის მომზადებაზე გათიშული არის და თუ არ დაეკეტა მიწოდების კონტურები არსებული არის საცირკულაციო ტუმბოებით, ამ კონტურში ატრიალებს. და ხო, მოცულობით სტაციონარ ოფისურად პრინციპში ქვავს, მოცულობით რაღაც 200-250 ლიტრ ტევადობის წყალი აქვს წარმოიდგინეთ. უბრალოდ 250 ლიტრ წყალს ვაცივებთ საცირკულაციო ტუმბოთი. თმოსვლის გაცვლით. მაგარია, თანამოსულში შუნტირებით ვინაიდან ხო, თითი ყველაზე მაგარი. Замовიღეთ და ზუსტად ამ წერტილში იყოფა და ჩავამოვალი არის თმოსვლში შესული ბოილერში. რა ვიცი, რა მაგარი ლოგიკა უნდა იყოს. ნუ ამასობაში ხო ისტორია აგერ მაგის მიმართულებასაც აჩვენებს, ხო? ერთი წელი საცირკულაციო, ორი წელი ქონა ამასობაში, ერთი ამოვარდა, რაც ხა განხორციელდა, ხო? არ ვიცით რა განხორციელდა ამასობაში ეს რაღაცა გადაკეთებები. მიუღებელი არის და ამასობაში საცირკულაციო ტუმბოების რაოდენობაში მეგონი ერთი ქუთაისში ვიყავით ამასობაში და ქუთაისს ავაწყობდი მთლიან აი წარმოიდგინეთ რა ხელა საცირკულაციო ტუმბოები. რაოდენობა წარმოიდგინეთ, ხო? ჯერ ესეთი რა კაი ბიუჯეტია. ამასობაში არსებული საცირკულაციო არ ხუბრობ. საცირკულაციო ტუმბოთი და არსებული საკვებეთი 1+1 მეგონი მთელი ქუთაისის გათბობის სისტემას ავაწყობდი. ხო? ნიზლავზე თუ გინდათ პრინციპში დაგეგმავები და იქნებოდა ესას. ვინაიდან მაქვს მოცულობა. მოთხოვნილება მოცულობაზე არის დამოკიდებული და ამასობაში ორი სიმძლავრე მაქვს. და ამასობაში 2, 4, 6, 8, 10 საცირკულაციო ტუმბო. ესენი განსაკუთრებული არის ამასობაში. წარმოიდგინეთ, 2 ტანკი. ხო? ჩემენაზე ეს არის 2 ტანკი, ესაა უკვე 2 ტანკი და ამასობაში ესენიც არა, ისინი არის უკვე ტანკები. 1, 2, 3, 4 რომელიც ახლა წარმოიდგინეთ, ტანკის ზემოთ არ ვიცი რა მოდის, აი ეს 2+2 და ამასობაში იმ ტანკების ზემოთ კიდე 2 ტანკი. მაგარია. მაგიტომაც ფუჭად 12, 14, 15,000 ლარი პატივცემულება, აი აქ მიდის, აი. ხო? ეგრეთ წოდებულ გამწორში, აი აქ მიდის თქვენი თანხები. არა მხოლოდ აქ, ყველგან, ვინაიდან არსებული აგრეგატის, ეს არის საწარმოების დიდი, ხო, ეგრეთ წოდებული უკვე. ეგრეთ წოდებული რატოქაც ამასატორი გოდერძი იხილეთ, ხო, ის ვიდეო სამწუხაროდ YouTube კანალზე იქ იყო მოთხოვნილება, რომ წამეშალა, ხო, ამაოდ. ვინაიდან სიმართლეს ვერ იტანეთ ყობა პატივცემული, ხო, ის პატივცემული კი ბატონო, ამ შემთხვევაში არავის არ ვაკნინებ ადამიანები, ვინაიდან რეალობა ერთია, როცა რაღაცას ვერ ავახერხებთ, ის რეალობა არის. იმ რეალობაში ის კი ჩვენ ავამუშავეთ, რაც გვევალებოდა, მაგრამ ამ შემთხვევაში რაღაცა ბუტიაობის სტატუსი წამოვიდა და წაიშალა ის ვიდეო, წაიშალა და არც არაფერი, რეალობა მაინც დარჩა უცვლელი. ამიტომ კიდევ ჯერ ვიძახი, ხო, რეალობა მიმართულებაზე არის დამოკიდებული, მიმართულება განათლებაზე. განათლებაში არ უნდა იყოს. ამ მიმართულებაში. ეს პატივცემულების გათიშულია, ერთის და მეორეს, ხო? ჯერ ესეთი დასადგენია კიდე რატო? ხო? მინიმუმ ისა ორივე სავსეა. ეს არის მინი ეგრეთ წოდებული გიდროაკუმულატორები, ვინაიდან კიდევ ვეღარ ვასწავლე საზოგადოებას, ვინაიდან ცივი წყალში არაფერი აფართოვდება. ეს მისთვის არის გიდროაკუმულატორი, რას ნიშნავს ეს? რომ ერთი, ხო, ჭიქა, წყლის მოშვების შემთხვევაში ნასოსი არ ჩაერთოს აიმხელებებ ერთად ტანკი, რომ ჩაერთოს. ამიტომაცაა მოგონილი ეგრეთ წოდებული სიხშირული მიმართულება. ეს არის სიხშირული 2 წალი ტუმბო, აი ჩანაცვლებული. ხო, დაბი იზიბოქსი, და ამ შემთხვევაში ეს უბრალოდ არის დაბი, იზიბოქსის გარშე. პირდაპირ, ანუ სიხშირული მართვის გარშე. ელექტრონიკა კი ბატონო აქვს მას ეგრეთ წოდებული შარისვლით, ვინაიდან წყალი თუ არა უნდა გაითიშოს, არა პირდაპირ მიწოდებით. მაგრამ აი მიმართულება უფრო უკეთესი არის სხვადასხვა თქვენ წარმოიდგინეთ, იმიტომ რომ გიდროაკუმულატორი მოცულობა არის, რომ კიდევ ჯერ ვიძახი ერთი ჭიქა წყლის მოშვების შემთხვევაში, ეს მოცულობა შეგვიძლია ვინაიდან კიდე გავზარდოთ, ვინაიდან გვაქვს სიმძლავრე, შეგვიძლია ამ შემთხვევაში აი ზუსტად თუნდაც 100, მაგრამ ამ შემთხვევაში კიდე ამაზე მეტი შეგვიძლია 300 ლიტრა. 300 ლიტრიდან 1/13 წყალი გავიხარჯოთ ისე რომ ნასოსი არ ჩაერთოს. მაგარია, თან სტაბილური წნევით, ხო, ჭავლი არ იცვლება, ვინაიდან სტაბილური ჭავლი არის 2.5, 2.8. ეს ნორმა არის და რა 4, 5 და 6 და 7 და 10. აი ნელა ხოს რა ქვია პრინციპში სისტემას, ვინაიდან დაიცალა მთლიანად ამოვაგდეთ ის ორი რაც იყო გარეთ უკვე ეგრაც გაჩვენეთ ამასობაში და ეს ავტომატიური შევსებით მაგარი მიმართულებაა შესაძლოა იმიტომ რომ დაიჭერს, მაგრამ არავის არ ურჩევი, ვინაიდან ახლა ერთ-ერთი ეს არის გარდაუვალი და გაუმოვარი სიტუაციიდან, პრინციპში ეს უკვე ხო, უბუსორად გამოსავალი, ხო? როცა არა გაქვს გამოსავალი უნდა ნახო, ამ შემთხვევაში უნდა დავადგინოთ სადაპარეს, მაგრამ ადამიანების დაიტანჯენ, ხო? 150-ჯერ რომ შევასებ ერთ ღამეში სისტემას, ვინაიდან სხვანაირად არ იმუშავებს, ეს მოსაწყენი არა. ფაქტურად ადამიანები უნდა მიუჩინო აქ რომ შევსებაზე იჯდეს. ნუ ჭყალებში იჯდეს.
ამიტომ ავტომატურ რეჟიმში შეივსება, მაგრამ სტატუსი ამ შემთხვევაში ერთი არის პლუსი ის, რომ შიგნით სივრცეში არაფერი არ ხდება და ეთქობა ეგ იწოდებულ ლეჟაკებში, ლეჟაკები ქვია ის მაგისტრალების სადაც მინდის არსებულ სამ განაწილებულ კორპუსებზე, სასწავლო კომპლექსებიც არის, ხო, იქით ამ შემთხვევაში იქით დიაგონალზე ოფისებიც არის, აქეთ სასტუმრო და იქით უკვე საწარმოებიც არის. ამიტომ ეს უნდა დაადგინდეს, თუ არ გვექნება ამ შემთხვევაში ეს არის სამი ელში, ეგ იწოდებული უკრუსარქველი ეგეც ოდებული უნკანისა, ხო, უნკანის თვისება ვინაიდან შეგვიძლია მთლიანად დავკეტოთ და ამასობაში გაღებულ სიტუაციაში მიუთითებთ დავაბალანსირებთ იმას, რომ ავტომატურ რეჟიმში რასაც მიუთითებთ 2-ზე მეც არ შეუშვეს. მაგრამ მინუსი ისაა, რომ თუ გაღრმავა განხორციელდა, კერძო ფარზე არის საუბარი, რადიატორმა გაასხა, ასახში არავინ არ ეყოფება, ეს არის ყველაზე მავნეობა, ამიტომ დაკეტილი მაინც უნდა იყოს. ვინაიდან ჩვენ სახში რა ვართ, რაღაცა გაღრმავა მოხდა და ამასობაში წყალი ულ რეჟიმში, ხო, მოთავსდება თქვენ საცხოვრებელ ფარჩში. ესეთი მიმართულებებით შემოპატივცემულებო ხო, მეხალისებო ხოლმე, ესეთი მიმართულებები და არაფერს არ გამომბივარ ხო, ასეთ სტაციონარულ მიმართულებაში პრინციპში გვაქვს ჩართულობა და აქტუალურობა. არაფერი გასაკვირი ამასობაში მოცულობა არის და ამასობაში მიმართულება არ იცოდა. როგორც ყოველთვის კეთილ და პატიოსანი და ამგვარ შეხვედრად.